საქართველოს რუსეთის ომის მეოთხე წლისთავი იმ ქალაქშიც აღინიშნება, რომლის ოკუპაცია ომის პერიოდში 33 დღე გაგრძელდა. საომარი მოქმედებებისას ფოთში 12 ადამიანი დაიღუპა, 87 კი დაიჭრა. ფოთის მუზეუმში დღეს ექსპოზიცია გაიხსნება, რომელიც დღემდე უცნობ ფოტომასალას შეიცავს და აქამდე დაღუპულთა ოჯახებში იყო დაცული. ფოთის ცენტრში ომში დაღუპულთა ობელისკთან 11 საათიდან დაიწყო შეკრება დაღუპულთა ოჯახის წევრებმა, ადგილობრივი ხელისუფლების, ფოთის სპორტისა და საზოგადოების წარმომადგენლებმა. მათ შორისაა ჩვენი კორესპონდენტი ლაშა ზარგინავა, მას ახლა პირდაპირ ეთერში ვხვდებით. ლაშა, მოგესალმებით. Სოფო, მოგესალმები. ცენტრალური ღონისძიება ქალაქის ცენტრში დიდების ობელისკთან უკვე ფაქტობრივად დასრულებულია. დღეს აქ იყვნენ მოსულები, როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, ისევე დაღუპული ოჯახის წევრები და მათი ნათესავები. მათ გაიხსენეს აგვისტოს დღეები და ის მოვლენები, რომელიც ფოთში 33 დღის განმავლობაში ვითარდებოდა. ყველა მათგანმა ყვავილებით და გვირგვინებით შეამკო დიდების ობელისკი და სამბლოვია, რომ მიტინგი, რომელიც ამავე დროს ობელისკთან გაიმართა, აღინიშნა, რომ მსგავსი რამ საქართველოში მომავალში არაფრის ფასადან უნდა განმეორდეს. ასევე აღინიშნა ის, რომ პოლიტიკური შეხედულებების მიუხედავად აგვისტოს ომმა და იმ დღეებმა, რომლის მომსწრე ფოთიც გახდა, განსხვავებით მათი პოლიტიკური შეხედულებებისა, ყველა გაერთიანა. შესაბამისად ისინი ამბობდნენ, რომ იმ დღეებში ყველა მათგანის ძალისხმევით მოხერხდა ის, რომ რუსულმა ძალებმა 33 დღიანი ოკუპაციის შემდეგ ფოთის ტერიტორია დატოვეს. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში რამოდენიმე მათგანის კომენტარი მოვისმინოთ. დაიღუპა 12 ჩვენი თანამოქალაქე, დაიჭრა 80-მდე ადამიანი. ისინი შემოვიდნენ და ფაქტიურად ააოხრეს ქალაქი, გაანადგურეს საფადრო ინფრასტრუქტურა და დაახლოებით 1 თვის განმავლობაში თარეშობდნენ ისინი ქალაქში. ქალაქმა გაუძლო ამ გამოწვევას, ღირსეულად დახვდა აი ამ ოკუპანტებს და გადაიტანა ეს მომავლა და გზელება ცხოვრება. ჩვენი დამოუკიდებლობისთვის სუფთა სისხლი გავიღეთ და არავის დაუთმოთ ჩვენს დამოუკიდებლობას, ეს ესმოდეს მტერს. ნუ იხარებს ეხლა, რომ განსხვავებული აზრი არის საქართველოში. ეს დემოკრატიის პრინციპებია და ამით გულს ნუ გაიხარებს. როცა დაშჭირდება სამშობლოს, ჩვენ ყველანი ერთ მუშტად შევიკრები და ერთად დავდგებით. 8 აგვისტოს გვიან ღამით, ზუსტად 12 საათზე, ფოთის პორტის მე-7 საწარმოო ტერმინალი დაიბომბა, რომელს ამ ტერიტორიაზე იმ დროისთვის 30 ადამიანი იმყოფებოდა, რომელთაგან 6 ადგილზე დაიღუპა, 4 კი საავადმყოფოში. გადაყვანის შემდეგ კიდევ 4 ფოთელი სიცოცხლე სენაკში სამხედრო ბაზის დაბომბვა შეეწირა. ყველა მათგანის ღირს მოსახსენიებლად ფოთის ცენტრში ახლა სადაც ჩვენ ვიმყოფებით, 2009 წელს 1 წლის თავზე გაიხსნა დიდების ობელისკი და მათი სახელები და გვარები სწორედ ამ ობელისკის კედელზე იკითხება. სოფო, დიდი მადლობა. ფოთიდან პირდაპირ ეთერში ლაშა ზარგინავა საუბრობდა.